ბავშვები ოთხას მეორე ოთახიდან. ბავშვები ოთხას მეორე ოთახიდან. აი სწორედ ასე მოხდა აბრაამ ლინკოლნი პატრახის ქოხიდან დიდებულ თეთრ სახლში და ემანსიპატორის სახელი მოიხვეჭა. სულ ეს არის. ოჯახმა ისე მშვენიერი თემაა. მიხარია რომ მოგეწონათ მის გრივს. ძალიან მომეწონა თითქმის ისევე როგორც სამი წლის წინ შენი ძმისგან მოსმენილი იგივე თემა. ბავშვებო, მაცნობეს რომ ნიკოლი ჩვენ სკოლაში აღარ ისწავლის. საინტერესო ასე მოულოდნელად რატო გადავიდა? ნიკოლის მამამ თავის მატრასების ქარხანა სპეციალურად გადაწვა დაზღვევის ფული რომ ჩაეგდო ხელში. როცა მისი ზრახვა ამხილეს, ოჯახი იძულებული გახდა გაქცეულიყო. ახლა ბარბადოსზე ცხოვრობენ. ნიკოლმა კი სახელი შეიცვალა და ახლა კარმალიტა ჰქვია. კარმალიტა? დაწნერდით ბავშვებო. Маша ასე წინადგელი გათავისუფლდა. ვინ გადმოჯდება? მე ამომირჩიეთ რა, მე ამომირჩიეთ. მე უნდა დამსვან, მაშინ მეტაპენი საუკეთესო მეგობრები გავხდებით. მე ის გრივს უკვე მთელი წელია ჩემს გვერდითაც არავინ ზის. აბა ვის უნდა პოლის გვერდი ჯდომა? წუხვარ ჯოი, მაგრამ არავის უნდა შენს გვერდი ჯდომა. მოდით ფრედი, ალბათ აქაც დაფასუკეთესე დაინახავ. ყურადღებით ბავშვებო, ახლა მათემატიკის ტესტებს დაგირიგებთ და რატომღაც გონიათ თქვენს ძვირფასდროს დავზოგავთ თუ პირდაპირ გამოგვიცხადებთ ქულებს. მადლობ პოლი ჩვიანური აზრისთვის, მაგრამ არა. მხოლოდ 96 ქულა? დარწმუნებული ვარ ჩაუფლავდი. ფეხსაცმელები მიჭერდა, ფანქარი წარმივარგოდა და ვცივდებოდი. ო 91 ქულა მივიღე. წარმოგიდგენია, მიუხედავად ვიწრო ფეხსაცმელისა, გაცეებისა და საშინელი ფანქრისა, მაინც 91 ქულა ვინმე გამილაწუნოს. მათემატიკის წიგნებზე თქვენი სახელების და გვარების დაწერა არ დაგავიწყდეთ. ოღონდ ამჯერად ნამდვილი სახელის და გვარის ვინცეთ? I P Knightley. ცუდი არ უნდა იყოს. ой, რატომ ხაც მასწავლებელს სახელმძღვანელოს მოცემა დავიწყებიათ? ой, ჩემთვის მოუწია ყველა პასუხი აქ არის. ჯესი, რა მე მოხდა? ეცეტერა მაქვს. ვაშლი. საუზმესთან ერთად ვაშლი ჩაუდიათ. ვაშლზე ვგიჟდები. პენის ბურთს არასოდეს ვესწრი ისეთი კარგი გოგოა. ტომის ჭერია. ჰეი! არც ფრენენსი. მასწავლებელს სახელმწიფოს არ მოგცემ. ერთხელ მაინც მინდა პირველი ვიყო ცხოვრებაში. ხო, კარგი, მაგრამ ფრთხილად იყავი კოჭლიორიანიდან და მაკმაყოფილებელ ნიშანზე რომ გადახვალ არ დაეჭდნენ. შეხო მარგარეტე, და მაკმაყოფილებელი რას მეკვია? მე მხოლოდ ფრიადოსნობაზე ვარ თანახმა, არც მეტი, არც ნაკლები. პენი, პენი, გაკვეთილების შემდეგ ჩემთან სტუმრად არ წამოხვა? ო, კარგი იქნებოდა, მაგრამ არ შემიძლია. თემა მაქვს დასაწერი პერუზე ტუნგსტენის მიწის შესახებ. ხო, მაგრამ ეს დავალება ხომ სამი კვირის მერე უნდა ჩავაბარო. ამიტომაც უნდა შევუდგე საქმეს. თან მეზობლის ძაღლიც უნდა გავასეირნო. მართლა? რამდენს გიხდის? იმდენივეს, რამდენსაც ნებისმიერი სხვა მეზობელი. ხო, შენი მეზობელი არა ვარ. მოდი მეზობლის ძაღლს მე გავასეირნებ. შენ თემა დაწერე და მე ერთად ვითამაშოთ. კარგი? რა კეთილი ხარ ნენსი. შევთანხმდით სახს რომ გაასერნებ ჩემთან მოდი სახლში. რა ბედნიერება. სასახლეში ვარ მიპატიჟებული. მე და პენი საუკეთესო მეგობრები ვართ. და მამთხოვა თქვენი ძაღლი გამესეირნებინა. კეთილი? შენი სენიტნობის დროა, კილერ. შეჩერდი, კილერ, შეჩერდი. არტურ,
თქვენ მე არ მიცნობთ, მაგრამ გეცნავ როგორ არა. შენ ის არა ხარ სპორტდარბაში ყოველდღე რო გირტყავენ. ხო, განსაკუთრებით მაშინ როცა ბიჭები ერთად თამაშობთ. შენზე გავიგე გაკვეთილებიდან თავის დაძრენაში დახმარება უნდაო. რამდენსაც მთხოვ გადაგიხდი. ფოლი რა სახსენებელია, შეორაწყფას აკმაყენებ. აბა რა უნდა ვქნა? ბავშვის პამპერსი ჩამოვიცვა თავზე? არა, ეგ უკვე მომბეზრდა. მაგრამ ერთ მშვენიერ დღეს თხოვნა შემისრულებ. თხოვნას? თანახმა ვარ. ჰეი, ჯედი. სათხო არის შესრულების დრო დადგა. მასწავლებლის სახელმძღვანელობა გარი რამეა. სასიამოვნო სურპრიზია, ჯესი. საშინაო დავალებაში 100 ქულა მიიღე. 100? 100 მითხარით? 100? რომელიც 100%-ს ნიშნავს? გამარჯობა, მე ჯესის დედა ვარ. ვიფიქრე, კარგი იქნებოდა თუ ჯესის გამოსაცვლელს ამოვიღებდი. ტესტის დღეებში ცოტა არ იყოს ნერვიულობს. ბენი, ბენი. ო, ნენსი. წუხარ გუშინ რომ ვერ მოხვედი, ალბათ ძახთან თამაში გაერთე. ო, აბა რა, ნახე ადგილი შეგინახე. ო, დიდი მადლობა, ნენსი, ძალიან კეთილი ხარ, მაგრამ აქ მხოლოდ ერთი ადგილია, სხვებს ხომ არ ვაწყენინებთ? ო, არ ეწყინებათ. ისინი აი იქ დასხდებიან. მომილოცავი ჯესი, ისე მაქსიმალური ქულები გაქვს. პატარა მათემატიკოსი გახდი. შენ ასეთ გამოსწორებას რას ნებომადლოდეთ? ბევრს მეცადინეო. ოჰო. დიახ, ადრე თავს არ ვიწუხებდი, ახლა კი ბევრს მუშაობ. სახშიც კარგად მოვაწყე კომფორტულად სამეცადინე კუთხე. სასწავლო ცხრილი შევადგინე და კეთილი ბავშვი ბო, ახლა კი მათემატიკის ტესტის დრო დადგა. შემდეგი კვირის ტესტი თუ მზად გაქვს, შეგიძლიათ ისიც მომცეთ შესასრულებლად. ჩემი აზრით, თუ ჯერზე ერთი საკმარისია. აბა ბავშვებო, ფანქრები მოვიმარჯვოთ და დავიწყოთ. ჯესი, თუ დაამთავრე, შეგიძლია საკლასო ბიბლიოთეკიდან წიგნი აიღო და ხმადაბლა წაიკითხო. კარგი აზრია. აი, აინშტაინის შესახებ ერთი წიგნი ვიპოვე. ხმალამდე. შემდეგი კვირისთვის ტოი დრაივი არ დაგავიწყდეთ. ვინსენტ ჯოხზე წამოსმული რეზინა ჯერ კიდევ არ ნიშნავს სათამაშოს. რაღაც კარგს ელოდებიან ჩემგან. ჯესი, შეთვის კარგი ამბავი მაქვს. რა კი მათემატიკის გურუ გახდი, დრო დადგა ნიშნების გამოსწორებაში სხვა მოსწავლეებსაც დაეხმარო. მე როგორ დავეხმარები? ჯერ მოსწავლედაც არ მიცნობენ. გამოსწორებული ჯესი უნდა დაეხმაროს იმ მოსწავლეებს, რომლებიც მათემატიკის ნიჭით არ გამოირჩევიან. არა, ამას ვერ შევძლებ. მართლა? როგორც ჩანს, სერიოზული მიზეზი გაქვს. და კი შენი ცოდნის ხვისთვის გადაცემა არ შეგიძლია. იცი ჯესი, შენი კეთილსინდისიერება ბევრად უფრო მეტი ღირს, ვიდრე ყველა მოპოვებული ქულა ერთად. როგორ გგონია, რამე არ უნდა მიამბობ? ისაცყალი ბავშვები ჩემთან გამოუშვით. ფრედი, წასვლის დროა. დილამშვიდობის ბავშვებო. ვარა. ეს პური ჩემს მაგიდაზე როგორ აღმოჩნდა? მის კრივს თქვენ სპერანგზე ჭიანჭველა დადის. გმადლობ, ნენსი. არა, ფრის იქნებ ფრედის ადგილზე დამსვა წინ და მე უკეთ დავინახავ ჭიანჭველა, რომ მაგაც ოცდებათ. გმადლობ მზრუნველობისთვის. ატანსიონ ბავშვებო. ბევრ დაბნეულ სახეს ვხედავ. ვისაც ჩემი ექსპერტიზა და დახმარება სჭირდება, რიგში ჩადეთ ჩემგან მარცხნივ. მე ყველას დათითოეულს ცალ-ცალკე დაგეხმარებით.
კეთილი, ნუ იჩქარებთ. ნახე, მე შე ამოცანა. ვერაფერს მიუღდი. აბა, რა სიტყვებს ხმარო? ჯესი, ამოცანის ამახსნაში უნდა დამეხმარო. ო, კარგი, კარგი, ფრედი, გამრავლე, გაყავი, გამოაკელ და მიუმატე. არსებით სახელი შემასმენელი და პასუხის მზად არის. რა? მე ერთ ჩემო ყველაფერს შემაგროდ, მე ხوار გავაკეთებ. ესე იგი, რამდენი ჰექტარი დარჩა ფერმერს დასამუშავებელი? 30. მართალი ხარ, ყოჩახ, გამოიცანი. მადლობთ, პენი, ძალიან გამიოდვილი ამოცანის ამოხსნა. სულ ავირი, ადრე მეკონა ცოტა მაინც რა გამეგებოდა. ახლა ის საღრმეს იმს რაც ვიცოდი. იცი რას გეტყვი? ამ დროს გარეთ ბურთით თამაში ვატარებდი. მე მგონი გული მერევა. აბა, შემდეგი ვინ არის? შემთხვევით მეყვარბილის ბაღი ისევ ხომ არ დააცერიელე? როგორ გეკატრებათ მის გრივს? არავითარ შემთხვევაში უკვე ჭკუა ვისწავლე. ეს ყოველები თქვენ თუ შეიძლება თქვენმა ერთგულმა და მადლიერმა მოსწავლემ. ასეთ შემთხვევაში დიდი მადლობა არტურ, ძალიან კეთილი ხარ. გიმოცავთ იუბილეს, სიყვარული ცელია. კეთილი ჯორდან, შენი რიგია დაასახელე ისეთი რამ, რასაც ინდიელები ვაჭრობისას ბარტერისთვის იყენებდნენ. ხელით ნაქსოვი პლედები. კარგი პასუხია. ნენსი, აბა მითხარი, რას ნიშნავს პიონერი? მისისიპი. რა თქვი? ობოდიში მისკრივს, უკვე თუნდა გამეშიფრა. მისისიპი. შეგიძლება გაიგე? გარკვევით ვერა უკანასკამზე ცუდად მესმის. ცუდად მესმის. გასაგებია. პრობლემა უნდა მოვაგვაროთ. სალამი. არა, ეგ არ მიგულისხმია. ექიმის ოთახი? ძლიუს დიდი ხანია ოთხო ბავშვს ჩემსკენ არ გამოუვლია. სმენასთან დაკავშირებული პატარა პრობლემები მაქვს. სმენასთან დაკავშირებული პატარა პრობლემა? ძალიან კარგი. სწორედ ასეთი პრობლემა ჰქონდა ტიფანის სიგალს. ტიფანის სიგალის მოსაკონად? ო, ჩანასახშივე ჩავახშოთ. ვნახოთ ერთი მომავალწელს რა ყოჩაღად ივლი. არ მომიახლოვდეთ ჩემს ავადმყოფობის ისტორიას, თუ გადახედავთ, ნახავთ რომ აგრესიული ვარ. ბავშვებო, ალბათ გახსოვთ რომ ხვალ შეკრების დღეა. აუ, შეკრების. შეკრების. ბატონი ბესელი ცდილობს საინტერესო შეკრებები ჩაატაროს. მაშინ თქვენ რატომ არ მოდიხართ? ხელისაწერის გარეშე ნუ ილაპარაკეთ ვინსეთ. პარასკევს ჯილდოებს გადავცემ საუკეთესო შედეგებისთვის. თანაცლევანდელი გამარჯვებული ორბილეთს მიიღებს მონსტერლენდში წასასვლელად. ვაუ, მონსტერლენდში, მონსტერლენდში. მონსტერლენდში სისხლის მწოველების დაღი ტარდება, იცი რა მაგარია, გოგოებში შისაგან გული გავსკნებათ. ჯილდოს მიიღებს ის, ვისაც საუკეთესო შედეგები აქვს მათემატიკაში. ახლა პენის და ჯესის თანაბარი ქულები აქვთ. დღევანდელ შედეგებსაც თუ დავუმატებთ, პენის 99 ქულა აქვთ, ხოლო ჯესის? პენსი, ის სუფთაყურებით სიარული არ ჯობია? არ ამგონია. ცოტა არ იყოს გაჭედილი, არა? ჰეი, ასე მგონია სახანძრო მანქანის საყვირით ჩამყვირეს. მართლა? მე კი მეგონა სმენასთან დაკავშირებული პრობლემები ქონდა. მოდი ახლა შევამოწმოთ ჩემო კარგო რამდენად რთულად ასაქმე. როცა ყურში ხმა შეგესმება, ხელი მაღლასწიე. არაფერი მესმის. ვინმე უპასუხებს ტელეფონს? კეთილი ნენსი, ამ მონაწერის მიხედვით შენ მართლაც გაქვს მენასთან დაკავშირებული პრობლემები. რაც იმას ნიშნავს, რომ მე წინ უნდა დავჯდე პენისთან, არა? არა, ეს ნიშნავს, რომ დამხმარე ყურცას მენი გჭირდება. ვერც კი მიხვდები, ვინ ჩასვა გველი საზუნას გალიაში. ა? რა თქვი? ამოაზრო ყურცას მენების გამო არაფერი მესმის. ო, ნენსი, ყურცას მენები არ უნდა მოიხსნა, ეს ხომ სამყაროსთან შენი დაკავშირების ერთადერთი საშუალებაა. მაგრამ ვფიქრობ, წინ მაინც უნდა გადმოგსვა.
ვაშა. არა, მანდა რა ძვირფასო. ხომ თქვი წინ უნდა გადმოგსვაო? სწორედაც რომ სულ წინ. აქ მცირეოდენ ვიბრაციასაც კი იგრძნობ. მცირეოდენ ვიბრაციასაც კი. აუ, მაგარია. ამას არ უნდა ვამბობდე, მაგრამ ძალიან იმედგაცრუებული ვარ საუკეთესო მოსწავლის ჯილდო რომ ვერ მივიღე. არი ღელო პენი, დამიჯერე მომავალ წელს შენ მიიღებ მაგ ჯილდოს. შენ ვერ გაჯობებ, მე რაც შემეძლო ის გავაკეთე. ისრაელშიც კი არ წავედი სამოგზაურო დრო რომ არ გამეცდინა. უნდა წავიდე. ბოლო ტესტის წინ მოხუცებულთა სახლში დეი და ბერტასთან სტუმრად წასვლაზეც უარი ვთქვი, სამეცადინო მქონდა. რას ამბობ? ჰო, ის გარდაიცვალა. მაგრამ შენ ალბათ კიდევ უფრო მეტრამეზე თქვი უარ და ჯილდოც დაიმსახურე. გილოცავ, მომიტევე დეიდა. არ მეგონა ამდენი რამ თუ განიცადე, ეს ჯილდო რომ მოგეპოვებინა, ჩემი მხრიდან ერთადერთი სამართლიანი საქციელი იქნება თუ მონსტერლენდიდან გასაღების ჩამოსაყიდ ჩამოგიტან. აა! ხომ არაფერი ადგინე ძვირფასო? მე არა, მაგრამ ვინც დამეჯახა ის კი მიიღებს. კურსეს მენების გარეშეც კი გესმის ჩემი? არა, რას ამბობთ, უბრალოდ ტუჩების მოძრაობით აზრის ამოკითხვა შემიძლია, თუ ხელ ვისწავლე. ტელევიზორში სასწაულ მოქმედს რომ ვუყურებდი. მიხარია რომ ნემსის მენასთან დაკავშირებული პრობლემები მოგვარდა და ახლა ის თავის ადგილს დაიკავებს კლასში. აბერტი ნახოთ სად დავსვათ. ამ ადგილზე რა სიტყვი? რა კარგია, დღეიდან მეგობრები ვიქნებით. საკრობელებს გაცვლით, ერთმანეთს საიდუმლოებებს გავუზიარებ. მე ვიცი, ვინც ჩასვა გველის აზუნას გალიაში. ახლა როცა ნენსი ახალ ადგილზე დავსვით, ალბათ სამართლიანი იქნება თუ სხვებსაც მივსემთ ასეთ შანსს. კარგია, დღეიდან ყველაფერს ერთად გავაკეთებთ. მოგწონთ ლიტვური ცეკვა? მოკი! ძეთილი ბიჭი ვადა გოგონებო, დავსვით და დამშვიდეთ, თორემ არ გეტყვით, ვინ დაიმსახურა ჯილდო მართლ წერაში. ვის აინტერესებს რა? აბა როგორ იწერება? ჰასტუსინიქ ჯოგნის. ლანჩის დრო არ დადგა? რა კარგად გამოიყურები ჯესი. ჯილდოს მოლოდინში თავს ალბათ ამაყადგზნა. რა თქმა უნდა. ალბათ გიამაყება, რომ ყველა დაამარცხე ისეთებიც, ვინც უამრავი მსხვერპლი გაიღო წარმატების მისაღწევად, განსაკუთრებით პენი. იმედი მაქვს ტირილს მალე შეწყვეტს. პენი ტირის? კი, მაგრამ ეშენი ბრალი არ არის. შენ სამართლიანად და დამსახურებულად გაემარჯვე. დიახ, მაგრამ ჯილდო მათემატიკაში გადაეცემა ჯესი მაკოის. ჯერ კიდევ გვიანი არ არის ჯესი, თუ კი რამე გაქვს საქმელი შეგიძლია მითხრა. მე მონსტერლენდში მივდივარ. ო, გილოცავ. მაგას გილოცავ. გამარჯვებულს ულოცავთ. გილოცავ. ჯესი. ბილეთები მისტერ ბესერ? ახლავე. ჯესის ისტორია ალბათ ყველას გაინტერესებთ. ერდროს ის ჩამორჩენილი მოსწავლე იყო, ოროსანი. ზოგჯერ უქნარასაც უწოდებდნენ, მაგრამ მოინდომა და პირველი მოსწავლე გახდა. აბა ნახოთ, რას გვეტყვის და გაგვიზიარებს, როგორ მიაღწია წარმატებას. ვიცი მეგობრებო, რომ სასაცილოდ ჟღერს და ალბათ ადრეც ხსმენიათ, მაგრამ ამას გვერდს ვერაუვლით. გამორთეთ ტელევიზორები და ჩართეთ მაგიცნადორები, გადაშალეთ წიგნები და შეუდექით მუშაობას. შეუდექით მუშაობას. ჯესი, ასე გადავწყვეტე ჯობს შენი გენიალობა, რამდენიმე მათემატიკური ამოცანის ამოხსნით აქვე დავამტკიცოთ. რა? აი მაგალითად უთხარი ბავშვებს, როგორ უნდა გადაიყვანო კილოგრამები მილიგრამებში. ეს თუ უთხარი თვითონ როგორ გაისწავლიან? ო, ვიცი რომ ეს შენთვის ჩვილის საკვებივითაა, მაგრამ მაინც გაგვიზიარე შენი ტექნიკა. იცით, მართალი რომ გითხრათ, მე ყოველთვის კალკულატორს ვიყენებ. გაგიმართლა ჯესი, კალკულატორიც თან მაქვს. ო, გამრავლეთ 100-ზე, გაყავით მილიონზე. არ მახსოვს რაღაც ბევრი ნულები უნდა ქონდეს. აკრები, ფუნტები, დიუმები? ვაიმე. ბილეთები თუ შეიძლება. მოსურ მხეცებში მაინც მოგიგებთ ყველას. ახალი გამარჯვებული მათემატიკაში ენი გრანტი. მაგარია! კარგი დრო გაატარე მონსტერლენდში ძვირფასო. ო არა, ეს ბილეთები გადავცეთ ობოლთა ფონდს ვილოცოთ სურვილების ასრულებისათვის.
ეს ყველაზე საშინელი დღე იყო ჩემს ხორებაში. არა, ალბათ ხოლმე უარესი იქნება. პოლი ხოლ თავისი კოვზების კოლექცია მოაქვს სკოლაში. წარმოგიდგენია, მთელი წელი კოვზების წელიწადი იქნება. სკოლის წინაშე ბრიყვით გამოვიყურებოდი. ერთი კია მასწავლებლის სახელმძღვანელო მაინც შემრჩა. აი მათემატიკის წიგნებიც შემდეგი საფეხურისთვის. აი მასწავლებლის სახელმძღვანელოც. ესეც ასე. Fox Kids. We'll be right back.